გამარჯობათ, ამ ვიდეოში ვისაუბრებ do while ციკლზე. While და do while ერთმანეთს ძალიან ჰგვანან, თუმცა არის ერთი პატარა განსხვავება. While-ის შემთხვევაში ციკლი არ დატრიალდება იმ შემთხვევაში, თუ პირობა თავიდანვე არასწორია. Do while-ის შემთხვევაში კი ციკლი ერთხელ მაინც დატრიალდება იმისდა მიუხედავად პირობა სწორია თუ არა. მოდით დავწერ მაგალითს და შემდგომ ავხსნით თუ როგორ მუშაობს do while ციკლი. ამ შემთხვევაში გამოვა ციფრები 1-დან 10-ის ჩათვლით. რაც იგივე იყო while-ის შემთხვევაში. თუმცა, თუ თავიდან პირობას არასწორად ჩავწერთ, მაგალითად, x-ი ნაკლებია -10-ზე, როგორც ხედავთ, x-ი არის 0, შესაბამისად არ არის ნაკლები -10-ზე, while-ის შემთხვევაში ეს არ დატრიალდებოდა, ანუ ერთხელ არ დაბეჭდავდა მნიშვნელობას, do while-ის შემთხვევაში კი ერთხელ მაინც დაბეჭდავს მნიშვნელობას. ამით ეს ვიდეო დასრულდა. გმადლობთ ყურადღებისთვის, ბედნიერ კოდირებას გისურვებთ.